მოგესალმებით ძირფასო ტელემაყურებლებო და შემსახურად არის თავადობი დევანი განაშველი ჟურნალისტი მოგესალმებით. ძალიან სასიამოვნოა მოსმოდი თავები. პირველში მინდა გითხრათ როგორ გქონდა? გადასარევი. ცოტა ნერვიულობ, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია შემოგვიყვება საქართველოს და ამიტომ თქვით მობილიზება გავაკეთე სრულად. პირდაპირ საქმაურებას რა თემაა ეს და რას ეხება? ეს თემა არის უკრაინაში, რომელიც თბილისის სასაფლაოს 5 კილომეტრში მდებარეობს. სულ 5 წუთი გინდა თავისუფლების მიზნიდან უკრაინამდე რომ მივიდე. იქ არის ძველი ნაეკლესიარი, რომელსაც ნასაყდრალს ვეძახით, ანუ ნასაყდრალი. სიტყვა ეს ნასაყდრალი აქედან გამომდინარე, რადგან მარტო გუმბათია დარჩენილი და ძლიერია. აი მე იქ ვცხოვრობ, იქ გავიზარდი ამ ეკლესიასთან ახლოს. და დიდი ბებიისგან მივედით ვიცი, მოკლედ შეიძლება ისტორია. რა თქმა უნდა, ყველაფერი. ძალიან მაინტერესებდა ყოველთვის რატომ იყო ასეთი პატარა ჩვენი ტაძარი და ერთხელ დიდებას, დიდბებიას, მამაჩემის ბებიას ვკითხე. რატომ არის ასეთი პატარა ჩვენი ტაძარი? და ასეთი რამ მომიყვა, რომ ამ ადგილას იწერ ყოფილა დიდი ტაძარი. და ერთხელ მიწამტური გააღო ეს მისი სიტყვებია და ეკლესია თან ჩაიტანა და დარჩა მხოლოდ გუმბათი. რატომ რომ მკითხი ასეთი რაღაც მიპასუხა? უკრაინაში იცხოვრია ერთ წლის მეუღლეებს, რომელსაც ყოლეთ ვაჟი პატარა და რამოდენიმე წლის შემდეგ შეძენიათ ქალიშვილი. და აი ამ ქალიშვილის მშობიარობას გადაყვა დედა. და გავიდა წლები, მამამ რა თქმა უნდა იგლოვა ეს მეუღლე და შემდეგ შეირთო მეორე ცოლი და აი ამ მეორე ცოლის მოყვანის შემდეგ მოხდა ისე რომ ეს ბავშვი დააშვილეს, ქალიშვილი. ასევე დიდი დრო გავიდა, ისინი გაიზარდნენ და გარკვეული წლების შემდეგ დაძმა შეხვდა ერთმანეთს, თუმცა არ იცოდნენ რომ დაძმა იყო. შეუყვარდათ ერთმანეთი და გადაწყვიტა ღვთის წერა, აი ამ ტაძარში, რომელსაც ნასაყდრალს ვეძახით. რომელი საუკუნის არის ეს ტაძარი? მე-19 საუკუნის დაახლოებით. მე ზუსტად ვერ გეტყვით ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ მინდოდა მე თვითონ ამაზე ჩამეტარებინა რაღაც საკუთარი კვლევები, მაგრამ რაღაცა მიზეზების გამო არ მიმიხერხდა და ძალიან საინტერესოა ახლა ჩემთვის და მნიშვნელოვანია ის, რომ აი ახლა გამოჩვით თქვენ და შეიძლება დავიწყოთ სრულად ამის გამოძიება. არიან კიდევ მხოლოდ ირინა, რომელიც იყოს შეგვიძლია და ირინასგანაც ძალიან ბევრი ინფორმაცია მივიღე და დიდი სიამოვნებით გვაინტერესებს რაღაცა. აი ამ ტაძრის გვერდზე ასევე ერთი მეთაყაიშვილის სინედის და სიმამრის ნინოს მშობლების საფლავი. ზუსტად გვერდზე, აი ნახევარი მეტრო არა გასწორება. და ძალიან საინტერესო იქნება ამ როგორი იყო ეს ტაძარი უწინ და რა ვინ იყო ავტორი, ვინ ააშენა თვითონ, ვინ დააპროექტა და საერთოდ როგორც მე არ თავია შემოთავაზე ეს როგორც გითხარით. საერთოდ ეგრეა, ეკლესიას როდესაც აშენეს და როდესაც გადაიწყეს შემდეგ ეკლესიის შესასვლელშივე გზალავენ. ეს აუცილებლად იქნება სასაფლაოზე. რა თქმა უნდა. რომელიც ამაში უწინ არსებობდა. რევანდელ სასაფლაო მდე. ეცით ძალიან ბევრი საფლავებია იგი, აი იმდენად ბევრი საფლავია, ფეხს ვერ აწევთ რომ არ დააბიჯოთ რომელია. იმდენად ხშირია და მე ესე ვიცი რომ იყო შემთხვევა და მცდელობა იმისი რომ დაეწყოთ გამოკვლევები, მაგრამ აი ამ საფლავებმა ხელი შეუწყალა რომ გვამები ასეთებს იქ არის უამრავი დიდი ასეთი ლოდები უწინი თუ გახსოვთ სათავე საფლავზე და ბავშვობაში ბევრჯერ ვითამაშია იქ გამალობანი ამოხარები ვარ სამწოდ და იქ ძლებიც კი გინდა და აი მე თვითონ ხელით მიმეტრია ბავშვობაში მიწა და ბებიასგან ვიცოდი რომ ის წმინდა იყო ის საფლავი და ჩვენი მას ცუდად არ უნდა შევხედოთ ამიტომ ყოველთვის ვცდილობდი რომ ესეთი კეთი დაგეს. მოდით თავმოყრობელად თუ შეიძლება ვისაუბროთ ამ მამულის პრობლემაზე. ივანე პოლტაროვსკიზე.
რა ანუ რა ურთიერთობა ქონდა ქვეყანასთან, როგორი ურთიერთობა ქონდა და საერთოდ იმიტომ ეს შეიძლება ბევრი არიცოდეს, მაგრამ ის იყო ქალაქის ნოტარიუსი, როგორც იცით. და თავის საქმიანობას შეწეოდა, ცხოვრობდნენ ძველი სკოლის შენობაში. მე აი ამ სკოლაში 8 წელიწად ვისწავლე. მახსოვს ყველა ოთახი, როგორი იყო ის ძალიან ლამაზი ბუხარი იყო, ერთ კლასში, მეორე კლასში ვიყავ იმაში და სულ ვაკვირდებოდი იმ ჩუქურთმებს და იცით როგორი იყო აშენებული, რომ აი ამ მეორე სართულიდან ავიოდა მესამე, მეორე სართულად იწლებოდა, ფაქტობრივად პირველი სართული იყო. მეორე სართულზე ზევით საკვამო და სულ ჩუქურთმებით იყო და უძვირფასესი და ულამაზესი იყო. კუთხეში უწევდით, ასე მარჯვენა მხარეს იყო კუთხეში. დღესაც კი მახსოვს ეს, თუმცა გასული წლები გავიდა იმის მერე სულ ბავშვი ვიყავ იმაში, მაგრამ ძალიან კარგად მახსოვს ეს მომენტები და მე რა ვიცი რატომ კაც მოხდა ისე რომ მე ვფიქრობ რომ ეს უნდა შენახულიყო ისტორიისთვის და არ უნდა დანგრეულიყო ისტორიის ქოჩენობა უნდა გამოიყო ან სხვა ადგილი და იქ აშენებულიყო ეს შენობა დაინგრა და ამ ადგილზე აშენდა ახალი სკოლა და ძალიან გულსაჩვენია ის რომ თვითონ ეს სახე როგორც მუზეუმი უნდა იქნებოდა როგორც ვიცით, არქეოლოგიური გათხრები ამ ეკლესიაზე ნაიჭიერი შეჩერებულია და ჩატარდა, მაგრამ შეჩერდა. რაღაცა პირობა ჩატარდა ქალბატონი ირინა საფრთხების მონაცემები ამასთან დაკავშირებით. მე აი ეს პატარა ისტორია ქალბატონი ირინასაც მოვუყევი და წერილებითაც გადავეცი. მე ვამბობდი წერან და ბოლომდე არ დავასრულე. ანუ უთავმა, როდესაც დაძმა ტაძარში ძვლის დასაწერად შევიდნენ, არ დაიწყო დაგვის შევწევნება. იმიტომ რომ ჩვენი ქართული წესიდან და ადათიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ჩვენი ნათესაობა მე-19 საუკუნემდე გადადის და არა მეტი დადგმის პროცესება. ეს იყო ფაქტურად დაუშვებელი და აი შესაძლოა და უკამარო არ დაუშვო დადგმის პროცესება და მე აღმოჩნდა რომ აი ასე დაწესებული ნახევარი წერილობრივად მათი გუმბათი და ძალიან კარგი ჯვარი იყო ის ვერცხლის ჯვარი, ძველებული. მე არ ვიცი სარკა ეს არის ალბათ ვიღაცა როგორც ხდება ხოლმე მე მახსოვს აი ბავშვობაში რომ მივიდოდი მე მწვევოდი თამბერზე თავის ადგილზე ვდედი ისე იქ საიდანაც ავიდოდი ასე თავშეყობდი ხოლმე სამწუხაროდ მე ხათები უვლები ყველა დედაჩანელი და გავსაკუთრებული ძალიან მოწმული ადამიანი იყო და რა ვიცი მე როგორც ქალბატონი ირინას სტატუსში ვნახე, არსებობს ქვეყნის ძველი რუქა, სადაც შემონახულია დაწერილია სხვადასხვა ტერიტორიებზე სხვადასხვა სახელები და ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა იყო ზე განვითარებული სოფელი. ჯერ კიდევ მე-19 საუკუნემდეც. და აი მე სულ მაინტერესებს ირინას სტატუსის ისტორია, რომ 1953 მოსახლე იყო მაშინ ინგლისების ქვეყანაში. საერთოდ ყველა დიდი გვარი ქვეყანაში არიან ამერიკელები, ჩემი გვარის ხალხია და ძალიან მიყვარს მე ჩემი გვარი, მაგრამ სულ ვფიქრობ, რატომ როგორც ვიცი ასევე გადმოცემით, თითქოს ერეკლე მეორეს თვითონ მამულები ჩვენთვისაც გაბაშვილების ისტორია, ალბათ ნუ გაბაშვილების იყო ძირითადად ქვეყანაში ის საბჭოთა წარსულში და ალბათ იქაც ერეკლე მეორეს კარგი მსახურობდნენ ამერიკელები, როგორც აზნაურები და აი აქედან მისი საკეთ მამულები. ეს დასახლებული, ანუ სამოსახლოები. და მე მგონი რომ ამერიკელები დასახლებულია, მაგრამ ეს არ არის დაზუსტებული, ეს ჩემი მონაყოლიდან ვიცი და ჩემი ვერსია და შეიძლება ამაზეც დამოკიდება გაკეთდეს. ყველაფერი არის აი აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე სულ ვფიქრობ, აი ბავშვობაში სულ მინდოდა მე რაღაცნაირად არ მოხერხდა ესე მარტო რა ძნელია ამ საქმეში და ძალიან მინდოდა გვარის გამოკვლევაც და რა ვიცი ხო ვფიქრობ. მიხოდით ერეკლე მეორის აი უკუსლით სწავლები. მამის, პაპის, პაპა, მე ისე პაპა და მივედით ერეკლე მეორის კარამდე და მე უკვე ისეთ აღარ ვიცი ამ ფილმშია. ბევრი ცნობები მოსაძიებელი ძალიან ბევრი სამუშაოა ჩასატანებელი შაბათავა თვითანი მითხრა კომენტარები აქვს გაკეთებული Facebook-ზე ერთად კომენტარებში გააკეთა ეს ყველაფერი ერთმანეთს უკავშირდებოდი და ვეუბნები ინგლისში შტოიყო ინგლისში გვარის ტოპის წარმომადგენელი. 20
იქ არიან ამირანაშვილები, ამირანა და ბიძოლა, როგორც ვიცი, ამირანა და ბიძოლა ჩამოსულა ძმები და დასახლებულა უკრაინაში. ასეთი თქმულება არის და ამიტომაც ეძახიან ორ განსხვავებას ამირანიანი და ბიძოლა. ბიძოლათაც ეძახნა ხოლმე სოფლებში და ეს შემორჩენილია დღემდე და ვისი ამირანაშვილია ვერ ვიხსენები, თუმცა ნათესავებულად ყველა და ბიძაშვილები ერთმანეთს. გაიხარეთ. და ბოლოს მინდა შევეხო აი პატარა თემა რომელიც მიხარით გადაღებამდე თქვენ ეძებციო კი 1992 წელს 5 წლის შემდეგ შემოგვინა პირველი თამაში მარიამ გიორგისაშვილი ელბათიძე ნანატიშვილი ასე თქვა და იმ გამოსვლას სამშობლოებიდან გადაიყვანა საფრანგეთის ჟურნალს კლინიკაში სკოლაში მეორე საავადმყოფო დივანში მეცხრე დღეს მისცა ცალკე გარდაიცვალა ისე რომ მე ბავშვი მონახი არ იყო თუმცა დღევანდელი ძიების შედეგად ჩემი შვილი ცეცხლებშია ნახსენები და მიყოლებულად გარდაცვლილებში ვეძებე მე და ძიებასთან კიდევაც ვამძელებ ტესტის გაკეთებული მაქვს და ბედიერობით ვერ მივაყრიე შვილს ვფიქრობ რომ გაყიდულია ზოგიერთი ძნე დაცემული მაპატიებთან გამოცხადი ექიმების მიერ იმიტომ რომ მაშინ ეს ძალიან ხელი უკეთებოდა 92 წელი იყო ზუსტად ეს პერიოდი იანვარი როდესაც პრეზიდენტი საქართველოს დედაქციული იყო იმპერიაში და კიდევანი ხატანდა ეს ხალხს ეს პერიოდია და მანამდე ხდებოდა და მის მერეც მაგრამ ძალიან ბევრი ბავშვია მე მარტო ჩემს შვილზე არ მინდა დავეყოთ აქცენტი და ყურადღება იმიტომ რომ დღეს ასოციაციას ხალხამდე დაკარგულებ და გაყიდულად ითვლება თუმცა მე აი ეს ისტორია ზუსტად 1 წლის წინ ნოემბრის თვეში შესრულდება ზუსტად 1 წელი რაც მე ეს ვიფიქრე და დამწუნდი მაშინ რომ ჩემი შვილი თუმცა ეს ყოველთვის მქონდა მსგავსი ისტორია წამიკითხა და 29 წლის შემდეგ თავდატონმა აღმოაჩინა თავისი შვილი ცოცხალი ასე მკვიდრად გამოცხადებული და ამიტომ მე გამიჩნია ეს რომ ჩემი შვილი ნამდვილად შეიძლებოდა ყოფილიყო ცოცხალი და დავიწყე მოძიება ალბათ თქვენი შვილი უკვე იყურებ და რასაც ყოფით მას როგორ დიდი ხნის ლობინის შემდეგ ჩემი უცხება აღწევდა და ჩემს ნანატიშვილს აუცილებლად ჩავეკიდე დიდი სიყვარულით და იცოდეს აქტუალურად რომ დედები უდმურტებს ეს არის უბრალოდ დაუშვებელი და დიდი შეურაცხყოფა იმიტომ რომ ექიმები თუმცა იყვნენ ესეთი დედები მე ამას არ გამოვიწყო მაგრამ იცოდნენ ჩემო მარიამ შენ მარიამი ქვია მე არ ვიცი რა სახელით მიგნათლეს შაგეკუნტები გაკეთებდა ახალ მისების პროექტი და მაგას ნაბადიებს ემოციებს იმიტომ რომ ვერ ვიყავით სწორად ძალიან ძიმეის კარგი ისტორიის დავასრულეთ ძიმე ისტორიის და ძალიან დიდი მადლობა მე არ მინდა რომ ძიმე ისტორიის დასრულდეს მინდა რომ ყველას ისურვებ საქართველოს გამთლიანება და მშვიდობიან საქართველოს ცხოვრება ომი აღარ იყოს საქართველოში და სიყვარული გიყვარდეთ ერთმანეთი ყველას იმიტომ ჩვენ ხოლმე სიყვარული ამინ სიყვარული გადაგვარჩენთ you